მოგესალმებით, ქორუმი გვაქვს, შესაბამისად შეგვიძლია სტუმრობა დავიწყოთ. წარმოთქვით, კეთილი ვიყაროთ, რომ აღნიშნულ დღესასწაულით ვიხელმძღვანელოთ, ვინ არის მომხრე. დიდი მადლობა. დღესასწაულით გათვალისწინებული პირველი საკითხი გახლავთ ტურიზმის შესახებ საქართველოს კანონსრულების შეტანის თაობაზე. მოხსენებელი ბატონი ირაკლი კირცხალია. ხოდ ბატონო ირაკლი, წარმოთქვით. დიდი მადლობა, მოგესალმებით, კოლეგებო. წარმოგიდგენთ პირველი მოსვენით საქართველოს კანონ პროექტს ტურიზმის შესახებ საქართველოს კანონსრულების შეტანის თაობაზე. მოგეხსენებათ, რომ დღეს მოქმედი ტურიზმის შესახებ კანონის შესაბამისად საქართველოში შემოსულ ტურისტს უნდა ჰქონდეს ჯანმრთელობისა და უბედური შემთხვევის სავალდებულო დაზღვევა. ასევე კანონით განსაზღვრულია მთავრობის ვალდებულებამ მიიღოს დადგენილება საქართველოში შემოსულ ტურისტებს ჯანმრთელობისა და უბედური შემთხვევის სავალდებულო დაზღვევის წესისა და პირობების შესახებ. იმის გამო, რომ კომპეტენტური უწყებების წარმომადგენლებს სამუშაო ჯგუფის ფორმატში აქტიური ჩართულობით გამოიკვეთა მთელი რიგი საკითხები, რომლებიც ახალი რეგულაციების დანერგვისა და ამოქმედებისას საჭიროებს მრავალსაფეხურიან მოსამზადებელ პროცესს, მათ შორის კერძო სექტორის სათანადო ინფორმირებას და ახალ კანონთან ადაპტირებას. ამის გამო საჭირო გახდა დამატებითი ვადა. შესაბამისად, კანონპროექტის მიღების შედეგად 2026 წლის 1 იანვრამდე გადავადდება ტურიზმის შესახებ კანონის მოთხოვნა საქართველოში შემოსულ ტურისტისთვის ჯანმრთელობისა და უბედური შემთხვევის სავალდებულო დაზღვევასთან დაკავშირებით და დაზღვევის წესის და პირობების დამტკიცების შესახებ დადგენილების მიღების თაობაზე. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში ამ დარგის წარმომადგენლებისთვის და გთხოვთ მხარდაჭერას. მადლობა. დიდი მადლობა. კითხვები თუ გვაქვს? კითხვები არ არის. ვინ არის მომხრე მხარი და უჭიროთ აღნიშნულ კანონპროექტს? დიდი მადლობა. გადავიდეთ დღესასწაულით გათვალისწინებულ შემდეგ საკითხებს. გახლავთ ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ საქართველოს კანონსრულების შეტანის თაობაზე. მე მოგახსენებთ საკითხს, წარმოგიდგენთ. პირველი მოსმენით განხილვისთვის საქართველოს კანონის პროექტს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ საქართველოს კანონსრულების შეტანის თაობაზე. წარმოდგენილი კანონპროექტი ზუსტება გადაცემის ტარიფის და ანგარიშებისას გასათვალისწინებელი საფასური კერძო სატრანზიტო ელექტროენერგიის რაოდენობის გათვალისწინება რჩება ძალაში და გაწეული ტრანზიტის მომსახურებაზე გავრცელებად იქნება ფაქტობრივად გადახდილი საფასური. გადაცემის ტარიფის კორექტირებისას მნიშვნელოვანია დაზუსტებული და არაწინააღმდეგობრივი იყოს საკანონმდებლო ნორმა და არ არჩებოდეს კანონის ორაზროვანი ინტერპრეტაციის შესაძლებლობა. შესაბამისად, კანონის ამოქმედება განსაზღვრულია გამოქვეყნებისთანავე. მოგეხსენებათ, რომ არ იყო აქამდე დაზუსტებული და შესაბამისად თუ არ დაზუსტდა, სემექს არ ეძლევა შესაძლებლობა, არ აქვს შესაძლებლობა, რომ დაიანგარიშოს ტარიფი. თუ არის კითხვები, კითხვები არ არის, მაშინ კერძი უყაროთ აღნიშნულ საკითხს, ვინ არის მომხრე. დიდი მადლობა. ამით მოდის ხდია საკითხი მოწურულია. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. გახლავთ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ მოხსენებელი ბატონი ბექა დავითულიანი. გთხოვთ ბატონო ბექა. წარმოგიდგენთ ცვლილებების პროექტ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში შესატანად. მოგეხსენებათ, ცვლილების თანახმად, რომელიც შევიტანეთ ჩვენ შარშან თბილისის ადმინისტრაციულ საზღვრებში, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ზონაში გაუზარდეთ ჯარიმები 20,000-დან 200,000 ლარამდე კულტურულ მემკვიდრეობაზე და ამ არეალში სხვა შენობა ნაგებობებზე უნებართვო დარღვევით მშენებლობებთან დაკავშირებით, მშენებლობებთან და უნებართვო საქმეს მშენებლობების წარმოებასთან დაკავშირებით. ვინაიდან შეიქმნა მდგომარეობა თბილისის საზღვრებში, რომ ეს გამიზნული იყო არაკეთილ სინდისიერ დეველოპერებზე, რომლებიც იხდიდნენ ამ ჯარიმებს და უღირდათ ჯარიმის გადახდა იმისთვის, რომ შემდეგ თავისი სამშენებლო პროექტები განეხორციელებინათ, ამასთან ერთად დაგროვდა ძალიან ბევრი ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანები ცხოვრობენ მაგალითად იტალიურ ეზოში, ძველი მიშენებული ტუალეტები ჰქონდათ, რაღაც ძველი წერტილები, ერთი ოთახი და 200,000 ლარიანი ჯარიმების გამოწერა უწევდა ზედამხედველობის სამსახურს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევჯერდით თბილისის მერის მენეჯმენტთან, რომ თუ 10 კვადრატს არ აღემატება დარღვევა, შევიტანოთ ესეთი ცვლილება პროექტში, რომ მიეცეს გაფრთხილება და 30 დღე გამოსწორებისთვის ვადა და არახკვეთის შემთხვევაში ამ დარღვევის მოხდეს დაჯარიმება მხოლოდ მოქალაქეების, რომ არ დააწყოს ტვირთად უბრალო მოქალაქეებს, რომლებიც აქედან ვერავითარ მოგებას ვერ ხედავენ და
პირთათ აწובה ამ ხელა ჯარიმა და თან ამოღებადი არ არის რეალურად რა. ეს არის თუ კითხები გაქვთ ბატონ ვეჟანს. მოგესალმები ბატონო თავმჯდომარე, კოლეგებო მოგესალმებით. ბატონო ბექა, ერთი კითხვა მაქვს. რა თქმა უნდა, მოგესალმები და აუცილებელია ამ კანონის მიღება და ამაზე არავის პრეტენზია არ აქვს, მაგრამ ერთი რამეა მათ უნდა იყოს გათვალისწინებული იქიდან გამომდინარე რომ დარღვევა ერთია, დარღვევა შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს. ნებისმიერი კონსტრუქცია რომელიც მიმდინარეობს შენებლობა ჩაბარების პროცესში შეიძლება რაღაც აღმოჩნდეს, იმიტომ რომ შიდა მცირე დარღვევები, რომელიც ნებისმიერ მშენებლობას აქვს. აქ უნდა იყოს გამოყოფილი, იმიტომ რომ რაზე შეიძლება დაჯერდა, ხა ვიზუ არქიტექტურა არ უნდა იყოს დარღვეული და ის მოთხოვნები, რაც არქიტექტურას ეხება. და რაც შეეხება შიდა კონსტრუქციულ ნაწილს, ის შეიძლება ცდომილება გარკვეული იყოს და ამაზე არ უნდა გავცედოს, თუ არა მაშინ ნებისმიერ მშენებლობას მოუწევს. რაც არ უნდა კარგად დეტალებში აშენოს და ყველაფერი გაითვალისწინოთ, მაინც ხდება ბქ-ის რეალობაში, მაინც ხდება და ამიტომ რაღაცნაირად უნდა იყოს გამოყოფილი. წინააღმდეგ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურს შეეძლება ნებისმიერ მცირე დარღვევაზე, თუნდაც კოლონებს შორის მანძილის 2 მმ, 2 სმ ან სმ ან რაღაც შიდა დარღვევებზე განახორციელოს ეს საჯარიმო სანქცია, რაც მე ვფიქრობ, რომ მიუღებელია. კი ბატონო, კი ბატონო. ეს კანონი ბატონო ბეჟან, ცვლილება ეხება მხოლოდ ამ არსებულ კანონში შეღავაც 10 კვადრატულამდე დარღვევის შემთხვევაში. სხვა არაფერს არ ეხება, ანუ ეს მაგასთან პირდაპირ კორელაციაში არ არის. ეგ კიდე სხვა სამსჯელო საკითხია ერთის მხრივ. მეორეს თუ უბრალოდ მე ვიცი თქვენ ახლა ვიცი რომ შეხება გაქვთ და ინფორმირებულიყართ, მაგრამ მეც როგორც ვიცი ზედამხედველობის შემოწმების პროცესში ესეთი რაღაცები ამ ტიპის ჯარიმებში არ გაყავთ ხოლმე. მე ესე ვიცი. თქვენ შეხება გაქვთ შეიძლება? არა, კი, არ გაყავთ. ამდენხან არ გაყავდათ ყოველ შემთხვევაში და კანონის შემდეგ არ იქნას გამოყენება. ამ კანონის შემდეგ რაც მივიღეთ, ეხლა ეს კონკრეტული საერთარეხება, მაგრამ რაც ჩარშან მივიღეთ, ჩარშან არა რამდენიმე თვის წინ, ისიც მაგ საკითხთან კავშირში არ იყო, არ დაუმძიმები ამ მდგომარეობას. და ერთს დავამატებ, რაც კანონის ამოქმედებიდან, ანუ 1 ივლისიდან დღემდე ჯარიმებია, იმის 1 ივლისამდე ჯარიმებია იმ კანონის ამოქმედებიდან, იმის ამნისტირებასაც ვითვალისწინებს 10 კვადრატამდე დარღვევებზე ეს შემოთავაზებული პროექტი. 10 კვადრატამდე ეს რა არის? რეალობა ესეთი არ ვარ იტალიურ ეზოებში ვიღაცებს აქვთ პატარა მიშენებები და იმასაც 200,000 დაჯარიმება უწევდა და ისინი რომ გამოვაკლოთ რა. დიდი მადლობა. მადლობა, გთხოვთ ხარ დაჭერას. მინარეს სამხრივ ხარ დაუჭიროთ აღნიშნულ კანონპროექტს. დიდი მადლობა. გადავიდეთ დღეს ეს რიგი გათვალისწინებულ მეოთხე და მეხუთე საკითხს ერთობლივად მინდა ვთქვა ბატონ გიორგის წარმოადგენს. ეს არის საქართველოს 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების სრულიური ანგარიში და ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზებისა და საქართველოს სამინისტროების ძირითად მიმართულებების შესახებ ვთქვა ბატონ გიორგი წარმოადგენს. დიდი მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ინფორმაციას ბიუჯეტის შესრულების 2023 წლის ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით. დავიწყებ ეკონომიკური პარამეტრებით. ჩვენ 2023 წლის ბიუჯეტი თავდაპირველად დაგვეგმეთ 5%-იანი ეკონომიკური ზრდაზე, თუმცა წლის პირველი ნახევრის ანალიზის შემდეგ წლის მეორე ნახევარში პროგნოზი განახლდა და გახდა 6.5%, თუმცა ფაქტიური მაჩვენებლებით უკვე ჩვენ გასულ წელს რეალური ზრდა ეკონომიკის გოდა 7.5%, ამავდროულად ნომინალური ზრდა მთლიან შიდა პროდუქტის იყო 10.1% და ჯამში შეადგინა 80.256 მილიონი ლარი, რაც ერთ სულ მოსახლეზე არის 21.575 ლარი და 28.210 ამერიკული დოლარი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თითქმის ყველა დარგში იყოს და ანუ არ იყო ერთი დარგის მიზეზი და ყველა მიმართულებით ზრდა ჰქონდა, თუმცა ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ ზრდის პარალელურად ჰქონდა ინფლაციის შემცირების ტენდენცია. გასული წლის მეორე კვარტლის შემდგომ მუდმივად ჰქონდა ინფლაცია კლებადი, 1%-ზე დაბალი იყო წლის მეორე ნახევარში სრულად ინფლაცია.
ინფლაცია და საბოლოო ჯამში დეკემბერში, წინა წლის დეკემბერთან შედარებით, ინფლაციის მაჩვენებელმა 0.4% შეადგინა, საშუალო ინფლაციის დონე 2.5% იყო. ძალიან მნიშვნელოვანია საგარეო სექტორის როლი ჩვენს ეკონომიკაზე. მოგახსენებთ რამდენიმე მნიშვნელოვან პარამეტრს. ვაჭრობა, საგარეო ვაჭრობის ნაწილში ჰქონდა 12.9% და 21.605 მილიარდ დოლარი შეადგინა საგარეო ვაჭრობამ. მათ შორის ექსპორტი იყო 6.90 მილიარდ დოლარი, ხოლო იმპორტის მაჩვენებელი იყო 15.514 მილიონი დოლარი. რაც შეეხება მეორე მიმართულებას საგარეო სექტორიდან, ეს არის ტურიზმი. ტურიზმის ნაწილში ჩვენ გასულ წელს ფულადი შემოდინებები ტურიზმიდან ქვეყნის ეკონომიკაში გაიზარდა დაახლოებით 17%, 4.25 მილიარდ დოლარი შეადგინა. თუმცა ტურიზმზე ალბათ მნიშვნელოვანია ჰქონდეს გარკვეული სწორება 2019 წლის მაჩვენებლებთან. თუ შევადარებთ 2019 წლის მაჩვენებლებს, დაახლოებით 26%-ია, ანუ 26%-ით უფრო მეტია ტურიზმიდან შემოსავლები 2023 წელს, ვიდრე ეს იყო 2019 წელს. მაგრამ ამავდროულად ვიზიტორთა რაოდენობის კუთხით საკმაოდ დიდი ჩამორჩენაა ჯერ კიდევ. 7.072.000 ვიზიტორი იყო გასულ წელს საქართველოში, რაც 75%-ია იმისა, რაც 2019-ში იყო. ანუ ამით იმის აღნიშნავთ და 26%-ით მეტი გვქონდა იქ 75%. ანუ მიუხედავად იმისა, რომ უფრო მეც ხარჯავს ტურისტი დღეს, მეტი ხანგრძლივი დღის ფიტაჩება, უფრო ვიზიტორთა რაოდენობა ჯერ კიდევ ნაკლებია, რაც პოტენციალი არის ჯერ კიდევ იმისათვის, რომ წელსაც და მომდენო წელსაც აღდგენა მოხდეს. პირველი კვარტლის მდგომარეობით 80% იყო დაახლოებით აღდგენა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წელს და წლის მომდენო წელს უკვე აღდგენა დაახლოებით 100%-დან ახლოს იქნება, რაც კიდევ დამატებით სტიმული იქნება ეკონომიკური ზრდის. შემდეგი მიმართულება ფულადი გზავნილები, აქაც ამ შემთხვევაში გვაქვს უკვე შემცირება, დაახლოებით 6.5% შემცირდა ფულადი გზავნილების მაჩვენებელი და ეს შემცირება უკავშირდება რეალურად რუსეთის ფედერაციიდან იმერჯერადი გადმორიცხების შემცირებას და ნელა დარეგულირებას, რომელიც 21 წლის მეორე ნახევრიდან 23 წლის დასაწყისამდე, პირველ ნახევრამდე იყო ქვეყანაში. ეხლა უკვე 23 წლის მეორე ნახევრიდან და წელსაც დგება ნორმალურ კარაპოტში. ჯამში ფულადი გზავნილების სახით მივიღეთ 3.767 მილიონი დოლარი. ნუ ძირითადი შემცირება გვაქვს რუსეთის ფედერაციიდან. პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემთხვევაში აქ 1.595 მილიონ დოლარამდე იყო, აქაც შემცირებაა, თუმცა ეს შემცირებას ერთადერთი მიზეზი აქვს რეალურად სავალო ვალდებულებებია, ანუ ვალები აქვს კომპანიებს გასტუმრებული და ამის ხარჯზე მოხდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება, ეს იყო მთავარი მიზეზი. რაც შეეხება უშუალოდ ნაერთი ბიუჯეტის პარამეტრებს, ჩვენ შემოსავლების კუთხით გასულ წელს მივიღეთ 22.124 მილიონი ლარი, დაგეგმილი მაჩვენებელი შესრულებულია 102.2%-ით, მათ შორის გამოყოფ საგადასახადო შემოსავლებს და 19.732 მილიონი იყო, ახაც შესრულება არის 101.7%-ით გეგმასთან მიმართებაში. თუმცა აქვე აღსანიშნავია, დღეს დაბრუნების სახით გასულ წელს მიმართა 2.231 მილიონი ლარი. გასულ წელს ასევე მაღალი იყო პრივატიზაციის მაჩვენებელი, 433 მილიონი იყო ნაერთ ბიუჯეტში პრივატიზაცია, შესაბამისად 124%-ამდე იყო შესრულების მაჩვენებელი. ბიუჯეტის დეფიციტი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პარამეტრი, გასულ წელს ჩვენ 2.8%-ის ოდენობით დავგეგმეთ ნაერთი ბიუჯეტის დეფიციტი. ფაქტიური შესრულების მიხედვით გამომდინარე საგადასახადო შემოსავლების გადაჭარბებიდან საბოლოო ჯამში მივიღეთ 2.5%, და ამავდროულად მთავრობის ვალის მაჩვენებელიც შენარჩუნებულია იმ ჩვენ სამიზნე მაჩვენებელს ქვევით, რაც არის 40% უსაფრთხო დონე, კანონით 60%-ია განსაზღვრული, თუმცა უსაფრთხო დონე ქვეყნისთვის არის 40% და ამ 40%-ზე ქვევით არის 19.3%-ია მთავრობის ვალის მაჩვენებელი. რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში, აქაც როგორც შემოსავლების ნაწილი, ასევე ხარჯვითი ნაწილი არის 100%-ზე მეტი შესრულებული. შემოსავლებში 102.6%-ია, მათ შორის გადასახადები სახელმწიფო ბიუჯეტის წილად მივიღეთ 16.994 მილიონ ლარზე მეტი და 101.7%-ია, გრანტები 325 მილიონ ლარზე მეტი მივიღეთ და 116.5%-ია, სხვა შემოსავლები მივიღეთ 1.396 მილიონი ლარი და აქაც 111.7%-ია.
7%-ია. ასევე პრივატიზაციის მაჩვენებელი ციხო გადაჭარბებით შემცირებული 203 მილიონი ლარი მივიღეთ, ხოლო სესხების დაბრუნების სახით მივიღეთ 291 მილიონ ლარამდე. რაც შეეხება ვალდებულებების ნაწილს, გასულ წელს საშინაო ფასიანი ქაღალდების გამოშვებით მივიღეთ დაახლოებით 1.460 მილიონი ლარი, 1.711 მილიონი ლარი იყო საინვესტიციო კრედიტების ათვისება, ანუ ინფრასტრუქტურაზე მიმართული კრედიტების ათვისება, ხოლო ბიუჯეტის ხარდაჭერის კრედიტების სახით მივიღეთ 298 მილიონი ლარი. ამოდროულად ვალების მომსახურებაზე და დაფარვაზე საგარეო ვალდებულებებზე მივმართეთ 1.562 მილიონი ლარი, ხოლო საშინაო ვალდებულებების მომსახურებაზე და დაფარვაზე 705 მილიონი ლარი. რაც შეეხება ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს, ჩვენ მოგეხსენება თქვენი ხარდაჭერით გასულ წელს 431 მილიონი ლარით იქნა ცვლილებების დროს გაზრდილი ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი. 22 მილიარდ 311 მილიონი ლარი იყო, ფაქტიურად საკასო ხარჯმა შეადგინა 22 მილიარდ 350 მილიონი ლარი, შესაბამისად შესრულების მაჩვენებელი აქაც გვაქვს 100.2%. თუმცა თუ არ შევხედავთ ჯამურ შესრულებას და უფრო დეტალებში შევავალთ უწყებების დონეზე, აქაც საკმაოდ კარგი კარგი მდგომარეობაა. რამდენიმე უწყებას გამოყოფდი თქვენის ნებართვით. მაგალითად დიდი დაფინანსების გონე ჯანდაცვის სამინისტროს ნაწილში 7 მილიარდ 17 მილიონი ლარია ათვისებული და 100%-იანია შესრულების მაჩვენებელი. განათლების სამინისტრო 2 მილიარდ 81 მილიონი ლარი და აქაც 100%-ზე მეტია შესრულება. ეკონომიკისა და განვითარების სამინისტრო 593 მილიონი ლარი და 102%-ია შესრულების მაჩვენებელი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომიტეტისთვის და ზოგადად ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ვინაიდან სწორედ ამ სამინისტროს აქვს ჩაბარებული ეს მსხვილი პროექტები, რომელიც ქვეყნის ეკონომიკის ზრდის პოტენციალს ზრდის. ეს არის როგორც საგზაო ინფრასტრუქტურა, ასევე მუნიციპალური და წყალმომარაგების ნაწილი. ჯამში ამ პროექტებზე მიმართა გასულ წელს 3 მილიარდ 428 მილიონი ლარი, დაგეგმილი მაჩვენებლის 102.6%. მათ შორის გეტყვით, რომ საგზაო ინფრასტრუქტურაზე მიმართა 2 მილიარდ 22 მილიონი ლარი, დაგეგმილი მაჩვენებლის 104.4%. წყალმომარაგების ნაწილში მიმართა 521 მილიონი ლარი და 100%-ზე მეტია აქაც, ისევე როგორც რეგიონული და მუნიციპალური ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციის ნაწილში 458 მილიონი ლარზე მეტი და აქაც 100%-ზე მაღალია შესრულების მაჩვენებელი. ანუ ასევე გამოყოფ საგანმანათლებლო დაწესებულებებს, სადაც 179 მილიონი ლარზე მეტი მიმართა და 98.5%-ია შესრულების მაჩვენებელი. ეს არის ის ძირითადი პარამეტრები, რომელიც უკავშირდება 2023 წლის შესრულებას, რაც შეეხება უკვე წლევანდელ მაჩვენებლებს და მომდენო წლების პროგნოზებს. წელს ჩვენ მოგეხსენებათ ბიუჯეტი დაგვეგმეთ 5.2%-ის სოდენობით ეკონომიკურ ზრდაზე. ბიუჯეტის დეფიციტი გვაქვს 2.5%, რაც პირველი 4 თვის ანალიზიდან ჩანს, ჩვენ ეკონომიკური ზრდა გვექნება უფრო მაღალი, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო. ნაცვლად 5.2%-ის განახლებული პროგნოზი შეადგენს 6%. მომდენო წლებში შენარჩუნებულია პოტენციური ეკონომიკური ზრდა, რაც არის 5.2%-ის ფარგლებში, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ეს არის საბაზისო სცენარი, რაზედაც მუშაობდა ბიუჯეტს დაგვეგმავთ. რეალურად არის წარმოდგენილი როგორც ოპტიმისტური, ასევე ნეგატიური სცენარები. ოპტიმისტური სცენარის შემთხვევაში 7%-ზე მაღალი იქნება ეკონომიკური ზრდა და დიდი ალბათობით ამ მიმართულებით გვექნება წლის ბოლოს 7.3%-ის ფარგლებში გვაქვს, ხოლო ნეგატიური სცენარის შემთხვევაში შესაძლებელია 4%-ზე დაბლა ჩამოვიდეს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, თუმცა დღეს არსებული მდგომარეობით და დღეს არსებული ტემპებით ვფიქრობთ, რომ ოპტიმისტური სცენარისკენ უფრო ვიქნებით წლის ბოლოსთვის. რაც შეეხება ინფლაციის პროგნოზს, აქ წელს მოლოდინი გვაქვს, რომ 2.5%-ის ფარგლებში იქნება, ანუ მიზნობრივ მაჩვენებელზე დაბალი, ხოლო შემდგომ წლებში უკვე მიზნობრივი მაჩვენებლის დონეზე იქნება შენარჩუნებული. ნომინალური ეკონომიკას, რაც შეეხება, ანუ წელს 87 მილიარდ 700 მილიონ ლარამდე იქნება ეკონომიკის მთლიანი დონე, ხოლო მომდენო წლებში ეტაპობრივი ზრდის შედეგად 120 მილიარდ ლარს გადააჭარბებს. რაც შეეხება ბიუჯეტის დეფიციტს, ჩვენ წელს 2.5%-ით შევინარჩუნებთ, ხოლო მომდენო წლებში ეტაპობრივი კრებით დაახლოებით 2.2%-ამდე იქნება შემცირება. ეს არის ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზები. სამინისტროების საშუალოვადიანი მიმართულებები ჯერჯერობით სრულად ეფუძნება ის მთავრობის პროგრამას, რომელიც მის მიერ დამტკიცებული, თუმცა რა თქმა უნდა ბიუჯეტის ფორმირების პროცესში უკვე ახალი პროგრამის ფარგლებში გარკვეული კორექტირებები და გარკვეული სიახლეები ამ მიმართულებითაც გვექნება. დიდი მადლობა.
კითხვები ბატონ ბეჟანს აქვს. ხო. ბატონო გიორგი, ძალიან კარგი. შესანიშნავი მაკროეკონომიკური პარამეტრები გვაქვს და უსურვებ წარმატებას თქვენ გუნდს და თქვენ ქვეყანას. ორი მიმართულებით მინდა კითხვა. ერთი რომ თქვენ აღნიშნეთ რომ ტურისტული მიმართულებით მოხდა თანხებში ზრდა და რაოდენობრივა ჯერ კიდევ ვიზიტორების მხრივ ჯერ კიდევ ვერ მივედით იმ იმაზე რაც იყო 2019 წელს. აი აქ რამ გამოიწვია სიდველთ ბევრს ხარჯავენ ტურისტები თუ ფასთან იმის ფასის ყობა გამოიწვია ფასისდან გამოიწვია ბილეთების ღირებულების გაძვირება თუ რაზე ეს ჩაშლილი მონაცემები თუ გაქვთ ამასთან დაკავშირებით ეს ერთი კითხვა და მეორე კითხვა რაც ეხება სტიქიაზე მიმდინარე ხარჯებს რა გვაქვს ჩვენ იმიტომ რომ დღეს იცით რომ სამწუხაროდ თელ საქართველოში და განსაკუთრებით ამ პერიოდში იმერეთში ძალიან დიდი სტიქია მოხდა და იმერეთში ძალიან ბევრი სოფელი დაზარალდა ამასთან დაკავშირებით როგორც სახლები და შენობა ნაგებობები ასე სავარგულები და ამიტომ რა მონაცემები გვაქვს თუ შეგიძლია თქვათ რომ რა შეიძლება დავეხმაროთ ამ ხალხს და რა გვაქვს ახლა ბიუჯეტში გახარჯული ის თანხებიდან რა ჩვენ მივიღეთ ბიუჯეტში რა იქნა ჩადებული და როდის იქნება და ნუ ამ მიმართულებით თუ რამეს გვეთყვი ალბათ მონახაზი რამე გააქვთ იმიტომ რომ ეს ადამიანები ელოდებიან დახმარებას ადგილობრივმა ხელისუფლებამ მათ აქ ჩადებული რასაც ქვია ნაგებობებისა და სახლების და სხვა ნაგებობების შეკეთებას და ამაზე ხარჯავენ ფულს ხოლო რაც შეეხება იმ ზარალს რაც მოსახლეობა მიიღდა ფაქტიურად განადგურდა ყველაფერი აი ამ მიმართულებით უკვე სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა და ამ მიმართულებით თუ რამეს გვეთქვის საინტერესოს მადლობა ხო თქოს დიდი მადლობა დავიწყებ ტურიზმის ნაწილით რამ გამოიწვია ის რომ უფრო ნაკლები ვიზიტორები ხარჯავენ უფრო მეტ საბოლოო ჯამში რამდენიმე კომპონენტის შედგება ეს პირველი თვითონ სტრუქტურა ტურისტების დღეს ჩვენ ვიცით რომ გარკვეული მიმართულებით სახმელეთო საზღვრიდან ტურისტები ყავს უფრო ნაკლები ვიდრე ანუ აღდგენის დაბალი მაჩვენებელი ძირითადად არის სახმელეთო საზღვარზე შესაბამისად საჰაერო საზღვრით ჩამოსული ტურისტები ყოველთვის უფრო დაცხარჯავდნენ ეს სტაბილურად ესია და შესაბამისად ვინაიდან სტრუქტურა არის შეცვლილი უფრო ნაკლები ტურისტები უფრო მეცხარჯავენ ეს ერთი კომპონენტია მეორე კომპონენტი არის თვითონ დღეების რაოდენობა საშუალო მაჩვენებელი არის გაზრდილი რამდენი დღე რჩებოდა ტურისტი და რამდენი დღე რჩება დღეს და გარკვეულ კომპონენტს რა თქმა უნდა ფასების სრულებას თამაშობს რაც იყო 2019 წელს იმასთან შედარებით ფასების შეცვლილია და ესეც გარკვეულ კომპონენტს თამაშობს ეს არის ის რატომაც უფრო მეცხარჯავს უფრო ნაკლები ტურისტი თუმცა ეს პროპორცია არ იქნება შენარჩუნებული როგორც კი ჩვენ სახმელეთო საზღვარზე სრულად აღდგება იგივე დანახარჯი არ ექნება ტურისტებს შედარებით ნაკლები იქნება პროპორცია ვიზიტორსა და დახარჯულ თანხას შორის. რაც შეეხება მეორე კითხვას სტიქიაზე, მოგხსენება ჩვენ სტიქის ნაწილში რეგიონების ფონდიდან ვაფინანსებთ ხოლმე იმ ინფრასტრუქტურას, რომელიც ზიანდება სტიქით. სამწუხარო რეალობა გვაქვს რომ ბოლო წლებში მუდმივად მზარდია ეს ხარჯი რაც გვაქვს თუ დაახლოებით 40-45 მილიონი ლარის ფარგლებში იყო წლიური ხარჯი გასულ წელს 86 მილიონი ლარი დაგჭირდა წელს გავითვალისწინეთ 100 მილიონი და უკვე 96 მილიონი ლარი ამ 100 მილიონიდან არის უკვე გამოყოფილი სხვადასხვა დახარჯული არ არის მაგრამ მიმდინარე პროცესია გარდა ამისა ნუ ვიცით რომ ჯერ არის 5-6 თვეა დიდი ალბათობით ვერ შევზღუდავ ჩვენ ამ მიმართულებას და სტიქია ალბათ კიდევ რაღაც იქნება ამიტომ მინიმუმ 50 მილიონი ლარის მობილიზება ჩვენ ამ მიმართულებით წლის განმავლობაში დამატებით დაგჭირდება იმისათვის რომ ის ინფრასტრუქტურა რაც ზიანდება ამ ინფრასტრუქტურის აღდგენა უზრუნველყოთ და ამ თანხების მოძიებას ჩვენ რა თქმა უნდა უზრუნველყოთ რაც შეეხება ზოგადად სოფლის მეურნეობის ნაწილში აქ ძირითადად პრევენციაზე მუშაობთ და მუშაობს სადაზღვო მექანიზმები რომელიც ნაწილობრივ იყენებს მოსახლეობა, მაგრამ სამწუხაროა რომ მასიურად კიდევ არ ხდება ამის გამოყენება და სწორედ ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი, რითაც პრევენცია უნდა გავაკეთოთ იმის, რომ სასოფლო სამეურნეო ბიზნესი ასე ვთქვათ, ნაკლებად დაზარალდეს და დაზღვის მექანიზმები იყოს მაქსიმალურად გამოყენებული. რაც შეეხება ინფრასტრუქტურაზე, აქ ჩვენ მოგვიწევს თანხების მობილიზება და აუცილებლად მოვახდენთ ამის მობილიზებას. დიახ, დაასუსტოთ. ბატონო გიორგი, მე ძალიან კარგად ვიცი სადაზღვო სისტემის მიმართულება და მე მესმის რომ აუცილებელია, მაგრამ
ეს იმერეთში რაც მოხდა ახლა ეს საუკუნეში ადამიანები არიან 85-90 წლის და არ ახსოვთ ესეთი სტიქია. იმიტომ რომ ეს იყო მოულოდნელი სტიქია და ფაქტიურად რამოდენიმე ასეული ოჯახი მთლიანად განადგურდა. ამიტომ განსაკუთრებული შემთხვევაა და მე მესმის რომ დაზღვევა სისტემა უნდა განვითარდეს და უნდა ადამიანებმა უნდა მივეჩვიოთ რომ რაღაცები უნდა დავაზღვიოთ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ რაღაცნაირი სხვანაირი მდგომარეობა, რომელიც საუკუნეში არ ელოდა ადამიანი მიიღო გუშინ. და ამიტომ განსაკუთრებულ გამონაკლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ასე სულ არ გაგრძელდება, მაგრამ ეს უცებადის შემთხვევაა, რომელსაც არავინ არ ელოდა ნამდვილად და ამიტომ რაღაცნაირად სახელმწიფო ამაზე უნდა იმასვნა და დავეხმაროთ ამ ადამიანებს, უნდა ვიმჯელოთ. კარგი. გვალოთ, მე მგონი კითხები აღარ გვაქვს შესაბამისად. მინდა რომ კენჭი უყაროთ ბიუჯეტის დადებით დასკვნას, ვინ არის სამხრეთ, დიდი მადლობა. დაანდობლად დამაიმედებელი პარამეტრები მაკროეკონომიკური და ჯამში ეკონომიკის თანამიმდევრულმა პოლიტიკამ განაპირობა ის ციფრები, რომელიც წარმოდგენილი არა დღეს, ისთვისაც თავისთავად ცხადე მადლობა უნდა გადავხადოთ მთავრობას ამ პარამეტრებისთვის და ამ ციფრებისთვის. ამით დღის წესრიგით მეოთხეს და მეხუთეს საკითხს ორივეს ცალცალკე უნდა უყაროთ, როგორ კი ბატონო, მაშინ ცალცალკე უნდა უყაროთ ეს და 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების ლიური ანგარიში ვინ არის მომხრე დადებით დასკვნისთვის და ძირითადი მაკროეკონომიკური პროგნოზისა და საქართველოს სამინისტროების ძირითადი მიმართულების შესახებ ვინ არის მომხრე? მადლობთ. ამით დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები ამოწურულია, კომიტეტის ხდომა დასრულებულია. დიდი მადლობა წევრებს.